მაშო მაგრამ მეორე არის გაბრაზებული გამწარებული ადამიანები რომელთაც ვერ რომელთაც არა აქვთ ესე იგი როგორ გითხრათ ამ ადამიანებს ჩვენ ანუ ჩემ მოპაექრეებს ამ შემთხვევაში არა აქვთ მკვეთრად ჩამოყალიბებული აზრი იმასთან დაკავშირებით თუ რა არის ღირებული ამ ქვეყნისთვის რა შეგვიძლია ჩვენ ამიღო წარსულიდან და რა შეგვიძლია გადავიტანოთ მომავალში არიან თორეს ადამიანები მიზანთროპები აი კაცო კი არიან ესენი არიან უმეტეს შემთხვევაში რა თქმა უნდა გამონაკლის არსებობს ამ ადამიანებში და გამონაკლისიც იმიტომ რომ დაამტკიცოს წესი მაგრამ როგორ წესი ესენი არიან რაოდენ მტკინულიც არ უნდა იყოს მათთვის ესენი არიან პირადი სარგებლით მოტივირებული ადამიანები მასა რამდენად მისაღებია ძალიან ისეთი როგორც კი პირადად რომელიმე მათგან შეეხება ხოლმე ამ რეჟიმის ხელი იმ სოიც ლე ოპოზიცია ან სამსახურიდან განთავისუფლეს მისი ნათესავი ან თვითონ შეეხეს მის ბიზნესს ან სადღაც ეგონა რომ გამოუვიდოდა და უცბად ჩააჩოჩეს უცბად იცვლებია და შეხვდება და ამ მიშას ესე და ეს რა ყოფილა და ბიჭო ეს ხო და უყურებდა ცოტა ხნის წინ იქ იყო მაგრამ მე ხო ხვდები რომ ანუ ამიტომ ეძახი ეს მიშისტები არ არსებობენ სუამას ვამბობ იმიტომ რომ იზმი და მიშის ზმი რას ნიშნავს ეს არის იდეოლოგიური ეკობა ზვიად გამსახურდია რომ გაიქცა მას გაყვა ერთი 200 თუ 300 კაცი ანუ ზვიადიზმი არსებობდა. ხეთხე იწოწიალ ამ ხალხმა ჩანთა ჩაულაგებელი გაყვა ადამიანს და ზოგი სადაღმოჩნდა და ზოგისა. წარმოიდგინეთ ახლა. ჩემს სახში რო წავალ ძნელია და ახლა უკვე რა თაობა გაყვა ხო ზვიად? ანუ ეს იდეურად გაყვა. წარმოიდგინეთ ახლა ნიშა რო გაიქცეს, ღმერთმა დაგვიფაროს და შემოვიდნენ რუსები. ან მოხდეს სამოქალაქო ომი, ღმერთმა დაგვიფაროს და მიხეილ სააკაშვილი გაიქცა. რამდენი კაცი გაყვება? ასე ხელში შველი. ბანკის სანაბრები და კრედიტ კარტებით კი არა. ხელში შველი რამდენი კაცი გაყვება? მითხარით. ნუ გაყვება ერთი. რამ არა ალბათ დაცვის რამდენიმე წერო რომ პროფესიულად კოდირებული აქვს, რომ ეს ადამიანი დაიცვას. თორე იდეურად რამდენი გაყვება? 10? 5? მითხარით. ხო, ნუ არ დაგვიწერე. ამიტომ არ არსებობს მიშანები. არსებობს მიშანები. პირადი ინტერესებიდან გამომდინარე ამ ადამიანის მხარდაჭერა.